ქართული მართვის მოწმობის მფლობელები საბერძნეთში მის გადასვლას გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ. ეს შეთანხმება საბერძნეთის პარლამენტში 2025 წლის 8 აპრილს დამტკიცდა. მართვის მოწმობის მფლობელებს შეუძლიათ თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე გადაცვალონ თანაბარი ძალის მქონე მართვის მოწმობა იმ სახელმწიფოში, რომელიც მათ კანონიერ საცხოვრებელს წარმოადგენს. ანუ შეგიძლიათ როგორც ქართული მართვის მოწმობის ბერძნულში გადაცვლა, ისე პირიქით. შეძლებთ ყველა კატეგორიის ან ქვეკატეგორიის გადაცვლას, გარდა TS კატეგორიისა. საბერძნეთი ევროკავშირის რიგით მესამე ქვეყანაა, რომელმაც საქართველოსთან ეს შეთანხმება გააფორმა. მსგავსი ტიპის შეთანხმებები საქართველოს ასევე გაფორმებული აქვს ესპანეთის სამეფოსთან და ირლანდიასთან. თუ გაქვთ ქართული მართვის მოწმობა, მის გამოყენებას საბერძნეთში, ესპანეთსა და ირლანდიაში შეძლებთ. ხოლო თუ არ გაქვთ, მის ასაღებად თეორიული და პრაქტიკული გამოცდები უნდა ჩააბაროთ. B კატეგორიის და AM კატეგორიის თეორიის მასალის შესწავლა კი მარტივი თეორიის კურსით შეგიძლია.